ვემგზავრები ბრიუსელში და შევხვდები ევროკავშირის ხელმძღვანელობას ვილნიუსის სამიტის წინ, რაც მე მიმაჩნია ჩემი საპრეზიდენტო ვადის დასამთავრებლად ბოლო და ძალიან მნიშვნელოვან კონკრეტულ და ამავე დროს სიმბოლურ აქტად. მინდა კიდევ ერთხელ ვთქვა ბოლო ორ არჩევნებზე. ტკივნეული იქნებოდა, რომ ჩვენ გვქონოდა შანსი რამე სწორი გაგვეკეთებია, არ გაგვეკეთებია სწორი, არასწორი გზით წასულიყავით და მაინც წაგვეგო არჩევნები. მაგრამ როდესაც აგებ არჩევნებს, მას შემდეგ რაც სწორი რაღაცეები გააკეთე, მაინც მალე დიდი დაკმაყოფილების გრძნობა და როცა აგებ არჩევნებს მას შემდეგ რაც სწორი რაღაცეები აკეთე, ეს არის საწინდარი შემდგომი გამარჯვებების. ეს უნდა უთხრა ყველა მათ, ვინც ნერვიულობს დღეს შექმნილ სიტუაციაზე. არ გაიტეხოთ გული, არ ჩამოუშვათ ხელები, ყველაფერი იქნება ძალიან მაგრა, ამაში ვარ დარწმუნებული. ოღონდ ხელის განძრევა ყოველთვის საჭიროა, რა თქმა უნდა.